უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფი პოლონეთის რესპუბლიკის სეიმის მარშალს მარეკ კუხჩინსკის და დელეგაციის სხვა წევრებს შეხვდა. მიღება საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. შეხვედრას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო და სიონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საპატრიარქო ტაძრის წინამძღვარი პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე ესწრებოდნენ. საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავარმა სტუმრებს მობრძანებისთვის მადლობა გადაუხადა. კათოლიკოს პატრიარქმა ისაუბრა ორ ქვეყანას შორის არსებულ მეგობრულ ურთიერთობებზე. მის კიდევ უფრო მეტად განმტკიცებაზე, წმინდა გრიგოლ ფერაძის ღვაწლზე, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საკითხსა და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიაზე. Ურითადად მოგესალმებით საქართველოს ეკლესიის სახელი და პირადად ჩემი სახელი. მოგესალმებით ახალ პირებს, რომელიც მოგზაურობთ საქართველოში, საპატრიარქოში. ურთიერთობა პოლონეთსა და საქართველოს შორის მრავალსაუკუნოვანია და ჩვენ მოხარული ვართ, რომ ეს ურთიერთობა მტკიცდება თქვენი ვიზიტით. ჩვენ ცხოვრობთ რთულ დროს, როცა 20% ჩვენი ტერიტორიის დაპყრობილია რუსეთის მიერ. და ჩვენ მადლობელი ვართ, რომ ამ ურთიერთობაში პოლონეთი გვიდგას მხარში და ეხმარება საქართველოს. საქართველოს ეკლესია უძველესი ეკლესია, რომელიც დაარსდა პირველ საუკუნეში. მეოთხე საუკუნეში, როგორც ბიზანტიაში, ისე ჩვენთან ქრისტიანობა გახდა სახელმწიფო რელიგია და მთელი ისტორია, ხელოვნება და ლიტერატურა შედაგებულია ქრისტიანულ სარწმუნოებაზე. მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ აღმატებულებო და გისურვებთ, რომ თქვენი მოღვაწეობა იყოს ნაყოფიერი თქვენი ქვეყნისთვის. მრავალსაუკუნოვანია ჩვენი ურთიერთობა და გრიგოლ ფერაძე გვაერთიანებს ჩვენ. პოლონეთის რესპუბლიკის სეიმის მარშალმა მარეკ კუხჩინსკიმ თავის მხრივ მადლობა გადაუხადა საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავარს გულთბილი მასპინძლობისთვის და აღნიშნა, რომ პოლონელები ქართველ ხალხს ყოველთვის ახლო მეგობრებად მიიჩნევენ. მან ასევე მხარდაჭერა გამოხატა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხში. თქვენო უწმინდესობა, გულითადად მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგვეცა საშუალება თქვენთან შეხვედრისა. მინდა პოლონეთის სეიმისა და სენატის სახელით გულთბილი მოკითხვა გადმოგცეთ. ჩვენ გამოვხატავთ უღრმეს პატივისცემას თქვენს მიმართ, რადგან ვიცით, რომ თქვენ ათეული წლების განმავლობაში უძღვებოდით ქართველ ერს რთულ პერიოდში. ჩვენი ვიზიტის მიზანია საქართველოს პარლამენტისა და პოლონეთის სენატს შორის კიდევ უფრო გაღრმავდეს ურთიერთობა და ჩამოვედით, რომ პატივისცემა გამოვხატოთ ქართველი ხალხის მიმართ. ჩემი სამშობლო ყოველთვის მხარს უჭერდა და უჭერს საქართველოს დამოუკიდებლობასა და სუვერენიტეტს. ქართველებს კი ყოველთვის მივიჩნევთ როგორც ახლო მეგობრებს. მინდა აღვნიშნო, რომ პოლონეთისა და საქართველოს ბოლო 100 წლის ისტორია ძალიან გავს ერთმანეთს. ჩვენ წელს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 100 წლისი უპირეს ვზეიმობთ. რაც შეეხება პოლონეთის ქრისტიანული ეკლესიის ისტორიას, წელს დაარსებიდან 1050 წლის იუბილე აღვნიშნეთ. ჩვენ სამშობლოში ქრისტიანული ეკლესია ყოველთვის იყო გადაჯაჭვული მის სახელმწიფოებრივ ისტორიასთან. მაგალითად, მე-19 საუკუნეში რუკაზე, როდესაც აღარ ჩანდა პოლონეთი და ის სამ ქვეყანას შორის იყო დაყოფილი, მაშინ ჩვენი ქრისტიანული ეკლესია ასრულებდა სახელმწიფოს როლს. ჩვენ ვიცით, რომ ქართველი ერის თვითშეგნებასა და სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებაში უდიდესი წვლილი აქვს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და გვინდა გამოვხატოთ უდიდესი პატივისცემა თქვენს მიმართ. ვაცნობიერებთ მსოფლიოში არსებულ თანამედროვე გამოწვევებსაც, მაგალითად ისეთს, როგორიცაა ცუდად აღქმული ლიბერალიზმი, იდეოლოგიზმი და ინდივიდუალიზმი და ვეძებთ ისეთ გზებს, რომლებიც ჩვენს ღირებულებებს მიიტანს მომავალ თაობამდე.
ამიტომაც ყურადღებით ვაკვირდებით იმერების ისტორიას, რომლებმაც 2000 წლის განმავლობაში შეინარჩუნეს და დღემდე მოიტანეს ქრისტიანობა. სტუმრებს სიტყვით მიმართა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ მასშიომ. მღვდელმთავარმა საუბრისას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის პოლონეთში ვიზიტი გაიხსენა. მოგესალმებით დიდი სიხარულით საქართველოს მიწაზე და ძალიან საოცარი სიტყვები წარმოთქვით თქვენ და ჩვენთვის სანუგეშო სასიხარულო რომ საქართველო მიგაჩნიათ თქვენს ყველაზე ახლო მეგობართა შორის, მეგობარ ქვეყნებს შორის. და ეს სიყვარული და სიახლოვე ამის თვითმხილველი მეც გავხდით, როდესაც მის უწმინდესობასთან ერთად ვიყავით პოლონეთში. სტუმრად. ეს იყო 2010-ში თუ 11 წელს. როდესაც მისი უწმინდესობა იმყოფებოდა პოლონეთში, მისი უნეტარესობის პოლონეთის მთავარეპისკოპოს საბას მიწვევით. აი როგორც თქვენ გაგვახარეთ თქვენი სიტყვებით, რომ ქართველები ყველაზე დიდი მეგობრები არიან თქვენი, ასევე ჩვენ ვიყავით განსვიფრებული იმით, რითიც ქართველების გაკვირვება მთელ მსოფლიოში შეუძლებელია და პოლონელებმა გაგვაკვირვეს ჩვენ და მისი უწმინდესობა ამას აღნიშნავდა. ეს იყო საოცარი სტუმართ მოყვარეობა და მასპინძლობა თქვენი ხალხის და თქვენი ეკლესიების, არა მარტო მართლმადიდებელ ეკლესიაში მიბრძანდა მისი უწმინდესობა, არამედ კათოლიკური ეკლესიის მეთაურთანაც. ასე რომ პოლონეთსაც მინდა უსურვო დიდი წარმატებები უპირველეს ყოვლისა იმაში, რაც თქვენ ბრძანეთ, დექრისტიანიზაციასთან ბრძოლის საქმეში და ჩვენი დიდი ტრადიციული ღირებულებების შენარჩუნების საქმეში, რაშიც მართლა ჩვენ ვართ უახლოესი თანამებრძოლი და მეგობარი. პოლონეთის დელეგაციის ვიზიტი საქართველოში დღეს დასრულდა. სტუმრებმა საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავართან შეხვედრამდე ლეხ კაჩინსკისა და გმირთა მოედანზე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალები ყვავილებით შეამკეს. ისინი ასევე იმყოფებოდნენ ოცისში მდებარე საოკუპაციო ხაზთან. ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით დედაქალაქის მერიამ საქართველოს პარლამენტის მხარდაჭერით კანონპროექტი მოამზადა. აღნიშნული ინიციატივა ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციების გამკაცრებას ითვალისწინებს. საუბარია მშენებლობის პროცესში ამტვერებისგან დამცავი ბადეების განუთავსებლობაზე, აღნიშნული მასალების სველი მეთოდის გარეშე დამუშავებაზე, ამტვერებადი მასალის გადაუხურავი ავტოსატრანსპორტო საშუალებით გადაზიდვასა და გადაუხურავ სივრცეში განთავსების მიმართულებით ახალი რეგულაციების შემოღებაზე. სანქციების გამკაცრება უკავშირდება ამტვერებადი მასალიდან წარმოქმნილი მყარი ნაწილაკების გარემოში მოხვედრასაც. აღნიშნული საკანონმდებლო პაკეტი მხარდასაჭერად პარლამენტს უახლოეს მომავალში გადაეგზავნება. კანონპროექტი ითვალისწინებს თითქმის ყველა მიმართულებას და გულისხმობს, რომ უშუალოდ მშენებლობის პროცესის დროს უნდა იქნას ისეთი პრევენციული ღონისძიებები მიღებული, რომლებიც მაქსიმალურად შეამცირებს ჰაერში მტვრის ნაწილაკების მოხვედრას, იქნება ეს დამცავი ბადეების შემოზღუდვა თუ სხვა საშუალებების თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენება. ასევე ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ტრანსპორტირების ნაწილი. მოგიხსენებათ, რომ ტრანსპორტირება ხშირ შემთხვევაში ხორციელდება ისეთი ავტოსატრანსპორტო საშუალებებით, რომლებიც არ არის გადახურული და ძალიან მარტივად ხვდება მტვრის ნაწილაკები ჰაერში. შესაბამისად, კანონპროექტის მიხედვით წესდება სანქცია ისეთი ტრანსპორტირების შემთხვევებზე, როდესაც არ იქნება ავტოსატრანსპორტო საშუალება გადახურული. ასევე დამუშავების მეთოდი, უშუალოდ მშენებლობის მოედანზე, როდესაც ხდება ქვის ან საშენი მასალის დამუშავება, ძალიან დიდია ამტვერება ასეთ შემთხვევებში და ჩვენ კანონპროექტი იძახის, რომ ესეთი სამუშაოები მხოლოდ სველი მეთოდით უნდა განხორციელდეს, რომელიც აპრობირებულია ყველა განვითარებულ ქვეყანაში, რაც მინიმუმამდე დაიყვანს ჰაერში მტვრის მოხვედრის რისკებს. გარემოს დაცვის სპეციალისტები, არქიტექტორები და რიგითი მოქალაქეები დედაქალაქის მერიის მიერ შემუშავებულ კანონპროექტს დადებითად აფასებენ და ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციების გამკაცრების აუცილებლობაზე საუბრობენ. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ჰაერის მტვრით დაბინძურება სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და აღნიშნული ინიციატივის განხორციელება ეკოლოგიური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. ეს გაცილებით ადრე უნდა დაწყებულიყო ეს ღონისძიებები, მაგრამ დაგვიანებული არც ახლა არ არის და ვფიქრობ, რომ ქალაქის ცხოვრებაში ძალიან კარგი მომენტი და ეტაპი დადგება. აი ამ დამცავი საშუალებების შემოტანით. გაცილებით სუფთა ჰაერს ისუნთქავს ჩვენი მაცხოვრებელი, ვიდრე
შეუფუთავი შენობების დროს. უამრავი კვლევა აჩვენებს, რომ ქალაქში ჰაერის დაბინძურების ერთ-ერთი მთავარი წყარო არის სწორედ სამშენებლო მტვერი. გაზოვები აჩვენებს, რომ მტვრის კონცენტრაცია სწორედ სამშენებლო მოედნებზე, სადაც ინტენსიური მშენებლობა მიმდინარეობს, 7-ჯერაც კი აღემატება ზღვრულად აშაშვებ კონცენტრაციებს. ამიტომ ვთვლით, რომ ზედამხედველობა არის ერთ-ერთი ისეთი კარგი მექანიზმი ამ მიმართულებით მდგომარეობის გაუმჯობესების. თბილისში დაბინძურების მაღალი დონეა, უამრავი ასე ვთქვათ, აირები და სხვადასხვა მტვერი გაბრკვეულია ქალაქის სხვადასხვა ნაწილებში და ეს მშენებლობებიც უამრავი მშენებლობაა თბილისში, რომელიც არასტანდარტულად მიმდინარეობს და ალბათ ეს რეგულაციები კარგი იქნება. თუ უფრო გაცილებით მკაცრი საშუალებები იქნება და გაცილებით რელევანტური საშუალებები იქნება, რომლებიც მოგცემს ჩვენ თბილისელებს, რომ ვისუნთქოთ ჯანმრთელი და ნამდვილი კარგი ჰაერი, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ დადებით შედეგებს მოიტანს ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად დედაქალაქისთვის. ეს თვითონ ჩვენგანისთვის ძალიან ცხადად აისახება შემდგომ ჯანმრთელობაზე. აღსანიშნავია, რომ კანონ პროექტზე, რომელიც ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციების გამკაცრებას ითვალისწინებს, თბილისის მერმა 31 ოქტომბერს გამართულ დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე ისაუბრა. კახა კალაძის განცხადებით, თბილისში ეკოლოგიური პრობლემების მოსაგვარებლად დედაქალაქის მუნიციპალიტეტი არაერთ ინიციატივას გეგმავს. სიახლეების ამომავლოდ, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება მოწესრიგებას, ხოლო მეტროსადგურების სრულ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. თბილისში ასევე იგეგმება საქალაქო პარკების მშენებლობა, რეაბილიტაცია და გამწვანების აქციების ჩატარებაც. წელს უკვე მეოთხედ თბილისში ბაროკო ფესტივალი ჩატარდება. ღონისძიების დეტალებთან დაკავშირებით განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში პრეს-კონფერენცია გაიმართა. როგორც შეხვედრის მონაწილეებმა აღნიშნეს, ფესტივალის ფარგლებში 9 ნოემბრიდან 3 დეკემბრის ჩათვლით არაერთი კონცერტია დაგეგმილი. მუსიკალურ ნაწილთან ერთად ფესტივალი სამეცნიერო და შემეცნებითი ლექციების ჩატარებასაც ითვალისწინებს. ბაროკო ფესტივალი თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის, საქართველოს სიმფონიეტას წევრების ინიციატივით დაფუძნდა. ორკესტრი წელს დაარსებიდან 10 წლის იუბილეს აღნიშნავს და ფესტივალიც 9 ნოემბერს სწორედ საქართველოს სიმფონიეტას საიუბილეო კონცერტით გაიხსნება. ტრადიციულ კონცერტებთან ერთად საფესტივალო პროგრამაში გათვალისწინებული არის სამეცნიერო და საგანმანათლებლო ლექციები. არაერთი ძალიან საინტერესო პროექტი არის განსაზღვრული პროგრამით. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ფესტივალი გახლავთ ძველი მუსიკის ერთადერთი ფესტივალი მთელს რეგიონში და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ორგანიზატორებს და მონაწილეებს და წარმატებები ვუსურვო მათ. ფესტივალი წელს განსაკუთრებულად მრავალფეროვანი პროგრამით არის წარმოდგენილი, რაც გულისხმობს სხვადასხვა კონცერტებთან ერთად პროექტში შეტანილია სხვადასხვა საგანმანათლებლო სამეცნიერო კონფერენციებიც, გარდა ამისა თბილისის მერიის თანამედროვე ბალეტის ღებულობის მონაწილეობას, ასე რომ წელს ველოდებით ძალიან განსხვავებულ და გაუმჯობესებულ პროგრამას. პირველ კონცერტზე იქნება დოკუმენტური ფილმი, რომელიც ნინო ახვლედიანმა ჩვენ ორკესტრზე გადაიღო, ამ ჩვენი 10 წელს ასახავს, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესოდ. და მეორე განყოფილებაში შესრულდება ძველი ცეკვები. ეს იქნება ექსპერიმენტული პროექტი, ქართული საკრავებიც იქნება ჩართული, არა მარტო ბაროკოს საკრავები. შესრულდება სხვადასხვა კომპოზიტორის ცეკვები, ყველანაირი ჟანრის, ასე ვთქვათ, და ძალიან საინტერესო იქნება მოყვარულებისთვისაც და პროფესიონალებისთვის. ქართული ხალხური თამაშობები. ამ სახელწოდების შეხვედრას თბილისის მუზეუმების გაერთიანების საგანმანათლებლო ცენტრმა უმასპინძლა. ღონისძიებაზე ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა, ფოლკლორისტმა სოფიო ჯაფარიძემ ქართული ხალხური თამაშობების მრავალსახეობას, ხელნაკეთი თოჯინების დამზადების ტრადიციასა და მათ დანიშნულებაზე ისაუბრა. ღონისძიების ორგანიზატორთა განცხადებით, მსგავსი სახის შეხვედრები საგანმანათლებლო ცენტრში ინტენსიურად ჩატარდება. ინიციატივის ფარგლებში გამომსვლელები აუდიტორიის წინაშე სხვადასხვა ქვეყნის ფოლკლორს შორის არსებულ განსხვავებაზე, ქართული ფოლკლორის განვითარების გზებზე, ქართული და მსოფლიო ფოლკლორის ნიმუშებსა და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრებენ. თბილისის მუზეუმების გაერთიანების მისია გახლავთ ტრადიციული სამუზეუმო საქმიანობის შენარჩუნება და საგანმანათლებლო მიმართულების სინთეზი. სადაც ყურადღება გამახვილებულია ყოველი ადამიანისთვის ცოდნის გაზიარებაზე. სწორედ ამიტომ ჩვენს მუზეუმებში ძალიან ხშირად იმართება საჯარო ლექციები, შეხვედრები, საგანმანათლებლო პროგრამები და დღეს სულ ახლახან გახსნილ საგანმანათლებლო ცენტრში შედგა შეხვედრა
ქალბატონ სოფიო ჯაფარიძესთან, რომელიც გახლავთ ფილოლოგიის დოქტორი, ფოლკლორისტი და მან ისაუბრა ქართული ხალხური თამაშობების შესახებ. ვისაუბრებთ, როგორ კეთდებოდა ეს ქართული ხალხური დედოფალები, რომლებიც მრავლად არის სახელმწიფო მუზეუმში და რაც თავარია, აი ამ ცენტრს რა დანიშნულებაც აქვს, ეს არის თოჯინების მუზეუმთან არსებული საგანმანათლებლო ცენტრი, სამწუხაროდ თოჯინების მუზეუმს, როგორც ვიცით, შენობა ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ აქვს და ეს ცენტრიც აი ამას ემსახურება სწორედ, რომ ერთგვარად ცოდნა ადამიანების გაღრმავდეს ამ თემასთან დაკავშირებით და მგონი ძალიან მალე იქნება ეს მუზეუმიც და სწორედ იქაც არის ბევრი საინტერესო თოჯინა დაცული. პოლონეთის მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლებმა ქვეყნის დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილე აღნიშნეს. საზეიმო ღონისძიებები სადღესასწაულო ლიტურგიით დაიწყო, რომელიც ვარშავაში წმინდა მარიამ მაგდალინელის სახელობის საკათედრო ტაძარში ვარშავისა და სრულიად პოლონეთის მიტროპოლიტმა საბამ, წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ინფორმაციას რუმინეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ოფიციალური ვებგვერდი ავრცელებს. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ პოლონეთის ეკლესიის მწყემსმთავარმა მრევლს ქადაგებით მიმართა და ადამიანებს ერთმანეთის სიყვარულისა და პატივისცემისაკენ მოუწოდა. ჩვენი წინაპრები დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ. დღეს ჩვენ მათი წყალობით ვართ ბედნიერები. მართალია რთულ დროში გვიწევს ცხოვრება, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ეკლესიის მისია და როლი, რომელიც ქრისტეს სიყვარულსა და მარადიულ ღირებულებებს ეფუძნება, აღნიშნა მიტროპოლიტმა საბამ და მრევლის ყურადღება პოლონეთის სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბების პროცესში მართლმადიდებელი ეკლესიის როლზე გაამახვილა. ქადაგების დასრულების შემდეგ ღვთისმსახურმა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი სამადლობელი პარაკლისი აღავლინა და უფალ სრულიად პოლონეთი შეავედრა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ პოლონეთის პრემიერ-მინისტრის მათეუშ მორავეცკისა და პრეზიდენტის ანჯეი დუდას წერილები წაიკითხეს. ხელისუფლების წარმომადგენლებმა პოლონელ ხალხს ეროვნული დღესასწაული მიულოცეს. სადღესასწაულო ღონისძიებები საგალობლებისა და პატრიოტული სიმღერების კონცერტით დასრულდა. საღამო პოლონეთის ნაციონალური ჰიმნით გაიხსნა, რის შემდეგაც ვარშავის წმინდა მარიამ მაგდალინელის სახელობის ტაძრის მგალობელთა გუნდმა ქრისტიანული საგალობლები შეასრულა. აღსანიშნავია, რომ დღეისთვის პოლონეთის მართლმადიდებელი ეკლესიის შემადგენლობაში 7 ეპარქია, 250-ზე მეტი სამრევლო, 410 ეკლესია და რამდენიმე ათეული მონასტერია. მრევლის რაოდენობა დაახლოებით 10 მილიონს შეადგენს. ეპარქიები მდებარეობს როგორც პოლონეთში, ისე პორტუგალიასა და ბრაზილიაში. უცხოენი სრულყოფილად დაუფლების ყველაზე დიდი შანსი იმ ადამიანებს აქვთ, ვინც ენის სწავლა 9 წლამდე დაიწყო. ასეთია მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის დასკვნა. მეცნიერებმა აღნიშნული კვლევის ფარგლებში 670,000 სხვადასხვა ეროვნების ადამიანი გამოკითხეს. ანკეტაში რესპონდენტები საკუთარ ასაკსა და ინგლისური ენის შესწავლის თარიღს უთითებდნენ. გამოკითხვის დროს ადამიანები გრამატიკის ცოდნის შესამოწმებლად სპეციალურ ტესტსაც ავსებდნენ. შედეგად გაირკვა, რომ გამოკითხულთა უმეტესობა უცხო ენის გრამატიკას ყველაზე მარტივად ბავშვობასა და მოზარდობაში ითვისებდნენ. ამასთან 18 წლის შემდეგ სწრაფად შესწავლის უნარი ნარჩუნდება, თუმცა ენის სრულყოფილად ათვისება გაცილებით რთულდება. სპეციალისტების თქმით, გამოვლენილი შედეგები შესაძლოა აიხსნას როგორც ბიოლოგიური, ასევე სოციალური ფაქტორებით, რომლებიც პიროვნების განვითარებაზე ახდენენ გავლენას. Google-ის განახლებულ ბრაუზერში შეურაცხმყოფელი შინაარსის მქონე მასალის გამოჩენისას ვებგვერდი სრულიად დაიბლოკება. აღნიშნული ინიციატივით კომპანია ინტერნეტში გავრცელებულ უცენზურო მასალებს უცხადებს ბრძოლას. სიახლე Google Chrome-ის 71 ვერსიის გამოსვლისთანავე ამოქმედება. კომპანია განახლებული ბრაუზერის გამოჩენის თარიღად კი მიმდინარე წლის დეკემბრის თვეს ასახელებს. ახალი ვერსიის წარდგენიდან Google ვებგვერდებს შეურაცხმყოფელი შინაარსის მქონე მასალისგან გასაწმენდად 30 დღიან ვადას აძლევს.